Mashem de Graz Rusma occupante Maperevidat Oves, Akauri, Baushobi Sakutari, Ezo, Bidant Havisuplat, Irvelat Gamovidne. Zezwa da Barsani, Imdenat Gatamantendrom, Velocipet Ebit Mezobel Sopelchitski Chavidne. Perevidan Chamovedit Rusa Biagarunda Magiton. Rusevi Rotai, when Akurat Chamodio Tonda, Ratchata Odit Hondak, me go Rebison House. Russia ოკუპანტების გასვლის შემდეგ პირველები პერევში ქართველი გამნაღმელები შევიდნენ. სოფელს ახლა ქართული პოლიცია სრულად აკონტროლებს. ორი დღის განმავლობაში ოკუპანტების გასვლის პროცესს 24 საათიან რეჟიმში აკვირდებოდა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. ორწლიანი ოკუპაციის შემდეგ სოფელში ისინი პირველად შევიდნენ. მედიისთვის კი პერევში შესვლა დეოკუპაციიდან მხოლოდ მესამე დღეს გახდა შესაძლებელი. სოფელში სიმშვიდია და იქ ცხოვრება ჩვეულ რიტმში თანდათან ბრუნდება. ყველასალო გვეშინოდა მაინც იმიტომ რომ დღე-დაღამე მოძრაობდნენ ახლა მაშინები და აგერ ზისპირზე ცხოვრობა აგერ და უფრო განცდაში ვიყავით და დღესდღეობით ახლა ნუ რაც იგენი გადავიდნენ და ეს პრობლემა მოგვზა ჩვენთან ახლა ძალიან სასიამოვნო. Then me ახლა პერევში ნათესავები მოყავს და ვერ მივიდიოდი ნათესავებზე. არ მაქვს საბუთი არაფერი არ მაქვს და ახლა ავალა ჩამოვალა. კარგია რომ გეიხსნა გზა, რა რომ გეიხსნა. ერევში არსებული საგუშაგოები გაუქმდა. რუსი სამხედროები საჩხერეში ახლა 4 სოფელს, სინაგურს, ქარძმანს, თედელეთს და ჯალაბეთს აკონტროლებენ. ამ სოფლებში ქართულ ოსური ოჯახები ცხოვრობენ. იქაური ბავშვები კი პერევის სკოლაში დადიან. საწავიდნენ რუსები. პერევიდან ხო გავიდნენ? საწავიდნენ, ეკავი ადგანან ისე ორნავით გადაავიდეს. ის წასული არის. წასული ის არის, რომ სულო დაქტოვებენ ამ ტერიტორიაზე. ამ დროისთვის საოკუპაციო ჯარი სოფელ პერევიდან რამდენიმე კილომეტრის მოშორებით სინაგურში და ქარძმანის ხიდთან დგას. რუსმა ოკუპანტებმა სოფელ პერევიდან ქარძმანში გადაინაცვლეს. ახალ საგუშაგოზე მათ რუსული და ოსური დროშები ააფრიალეს. ინგა ჯაჯანიძე, ოთარ ბრეგვაძე სპეციალურად მრავალკუთხედისთვის პერევიდან.